თამაშობას ვაგრძელებთ. სამეგრელოთი ზუგდიდის რაიონში ხმისმიცემის პროცესი ძირითადად მშვიდად მიმდინარეობდა. გამონაკლისი იყო მეცხრეუბანი, სადაც ვითარება დღის განმავლობაში რამდენჯერმე დაიძაბა. საღამოს 5 საათის მონაცემებით რეგიონში აქტივობა 41%-ამდე შეადგინა. შალვა სუმბაძეს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან. შალვა, როგორია დღის ბოლოსთვის მონაცემები და როგორ ჩაერა ხმისმიცემის პროცესმა? Თავდაპირველად დავიწყებ საბოლოო მონაცემებით. 8 საათის მონაცემებით ამომრჩეველთა დაახლოებით 49% იმყოფებოდა საარჩევნო უბანზე და დააფიქსირა საკუთარი მოსაზრება სულ რამდენიმე წუთია, რაც 67 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ჩვენ ეს მონაცემები გაგვაცნო. 70-ივე უბნიდან არის უკვე დაჯამებული მონაცემები და შეიძლება ითქვას, რომ 67 ოლქში საკუთარი მოსაზრება 45000-ზე მეტმა ადამიანმა დააფიქსირა და ახლა უკვე დაიწყო ის პროცედურები, რომლის შედეგადაც უნდა გავიგოთ, ვის დაუჭირა ამომრჩევლების დიდმა ნაწილმა მხარი, რას დაუჭირა მხარი. ამის შემდეგ უკვე დაიწყო პროცედურები და დაახლოებით ალბათ 2 საათში გვეცოდინება ის შედეგები, რომელიც ზუგდიდში დადგა. იქამდე კი, ვიდრე ამ შედეგებზე ვისაუბრებთ, გეტყვით, რომ ჯამში 70 უბანი იყო გახსნილი ზუგდიდში. აქედან 62 უბანზე მიმდინარეობდა ელექტრონული ხმისმიცემა თანამედროვე წესით, როგორც იყო დანერგილი, ხოლო 8 უბანზე ჯერ კიდევ შენარჩუნებულია ტრადიციული მეთოდით ხმისმიცემა და რა ბუნებრივია, აქ ალბათ ცოტა მეტი დრო დაჭირდება ხმების დათვლას. რაც შეეხება უშუალოდ გარემოს, დღეს მთელი დღის განმავლობაში მეცხრე საარჩევნო უბანი იყო პრობლემური. იქიდან გამომდინარე, რომ დღის განმავლობაში რამდენჯერმე მოხდა აქ სხვადასხვა სახის ექსესები, იყო ფიზიკური დაპირისპირება, სიტყვიერი დაპირისპირება, მათ შორის რამდენიმე დამკვირვებელს დაარტოვებინეს საარჩევნო უბანი და ამის გამო ხდებოდა ძირითადად ეს დაპირისპირებები. საბოლოოდ კი შეიძლება ითქვას, თუ მთლიანობაში ერთიან სურათს შევხედავთ, სხვა უბნებზე ასეთ დარღვევებს არ ქონია ადგილი და მოქალაქეებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ თავისუფლად მიეცათ ხმა. აქტივობა, როგორც ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისიაში განგვიმარტეს, საკმაოდ მაღალია ამ ოლქისთვის და საკმაოდ ბევრმა ადამიანმა მისცა ხმა. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ საკმაოდ ცუდი კლიმატური პირობები იყო, მთელი დღის განმავლობაში იყო თითქმის გადაუღებელი წვიმა და ამის გათვალისწინებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის მონაცემები, რომლებიც საბოლოოდ დაფიქსირდა. რაც შეეხება მომხდარ დაპირისპირებას, ამ დაპირისპირების შედეგად, როგორც ჩვენ გვქონდა ინფორმაცია ბოლოს, ჯერჯერობით არ გვაქვს ახალი ინფორმაცია, რამდენიმე ადამიანი, მათ შორის იყო დაკითხვაზე გადაყვანილი და უკვე შესაბამისი სტრუქტურები გაარკვევენ ამ შემთხვევაში რა რეაგირება უნდა მოყვეს ამ ფაქტზე. რაც შეეხება საჩივრებს, საჩივრების შესახებაც დაახლოებით 20-მდე საჩივარია ჯამში დაწერილი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, თუმცაღა რომელიც ის საჩივრები, რომლებიც საოლქო საარჩევნო კომისიაშია მისული, თითქმის ყველა არის განხილული და შესაბამისი რეაგირებები უკვე დაწყებულია. თუმცა კომისიის თავმჯდომარემ განგვიმარტა ჩვენ, რომ საჩივრები ძირითადად შეეხება ტექნიკურ საკითხებს და ის არჩევნების შედეგებზე გავლენას ვერ იქონიებს. ზუგდიდის ოლქში რეგისტრირებული ამომრჩევლების რაოდენობა შეადგენდა 116526 ამომრჩეველს. 20 საათისთვის აქტივობამ შეადგინა 55098 ამომრჩეველი. საჩივრების რაოდენობას რაც შეეხება, ამ ეტაპისთვის რეგისტრირებული არის 20 საჩივარი. ეს არის ისეთი ტიპის საჩივრები, რაც კენჭისყრის შედეგებზე გავლენას არ იქონიებს. მაღალი აქტივობა, ძალიან დიდი იყო ინტერესი ამომრჩევლების მხრიდანაც და შესაბამისად ჩვენთვისაც დიდი გამოწვევა იყო ეს ასეთი ფართე მასშტაბით ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით კენჭისყრის ჩატარება. როგორც მთელ საქართველოში, 67 ოლქში, ზუგდიდშიც დახურულია ყველა საარჩევნო უბანი და მიმდინარეობს სტანდარტული პროცედურები. ჯერჯერობით ჩვენ ველოდებით, რა განცხადებებს გააკეთებენ უკვე არჩევნების შემდგომ კონკრეტული პოლიტიკური პარტიები და როგორც კი გვექნება ინფორმაცია, საბოლოო მონაცემები ბუნებრივია შემოგიერთდებით და გაგაცნობთ ამ მონაცემებს. მადლობა. ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში შალვა სუმბაძე გვერთვებოდა. როგორც ვნახეთ, დღის ბოლოსთვის სამეგრელოში ამომრჩეველთა აქტივობამ 49% მიაღწია. ეს არის საღამოს 8 საათის მონაცემები.